როგორ ამოიცნო, რომ არსებით სახელს დეა, ანუ მამრობითი სქესის არტიკლი აქვს? დაიმახსოვრე, ეს არ არის 100%-ით გამართლებული წესები, მაგრამ ძალიან დაგეხმარება სწორ არტიკლამდე მიხვიდე. პირველი, არტიკლის ამოცნობა ბიოლოგიური სქესის მიხედვით. აქ ვუყურებთ რეალურ სქესს. ამ შემთხვევაში მამრობითი სქესის პიროვნებებს, მაგალითად დია ფათა, მამა, დია ბღუდა, ძმა. მეორე არის არტიკლის ამოცნობა სიტყვების კატეგორიების მიხედვით. მაგალითად, დღის დროები, გამონაკლისია ნახთ, der Morgen, der Mittag, der Abend. ასევე კვირის დღეები, ყველას der არტიკლი აქვს. Der Montag, der Dienstag, der Mittwoch. ასე რომ გირჩევ სიტყვები ცალ-ცალკე კი არა ჯგუფებად ისწავლო, ასე უფრო ბევრად მარტივად დაიმახსოვრებ მათ არტიკლებსაც. და ბოლოს, არტიკლის ამოცნობა სუფიქსებით, ანუ ბოლოსართებით. ling, der Zwilling, ტყუპი, ich, der Teppich, ხალიჩა, ismus, der Realismus, რეალიზმი, ა, der Computer, კომპიუტერი, ant, der Elefant, სპილო, ist, der Pianist, Ohr, der Doktor, ექიმი, er, der Millionär, მილიონერი, Euer, der Friseur, პარიკმახერი, ent, der Student, სტუდენტი, ich, der Honig, თაფლი. იმედია ეს ვიდეო გამოგადგება. ჩუს!.